ეს ახალი სტილი სამივლის წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს წმინდა მღვდელმოწამე მეთოდიოს, პატარა ეპისკოპოს, წმინდა მოწამეებს ინას, პინას და რიმას, წმინდა მოწამეებს არისტოკლე ხუთს, დიმიტრი დიაკონს და ათანასე წიგნის მკითხველს, წმინდა მღვდელმთავარს ლევგიოს აღმსარებელს. წმინდა ლევგიოს თავდაპირველად ევტროპი ერქვა. იგი 11 წლისა იყო, როცა დედა გარდაეცვალა. მამამისმა კი მონასტერს მიაშურა და ბერად აღიკვეცა. იქ მან ვაჟიშვილიც წაიყვანა, რომელმაც კარგად შეისწავლა წმინდა წერილი. როცა იღუმენი გარდაიცვალა, ძმებმა წინამძღვრად 18 წლის ევტროპი აირჩიეს. მიუხედავად იმისა, რომ ის ჯერ ბერად აღკვეცილი არ იყო. წმინდანმა უარი განაცხადა დიდ პატივზე და სავანე 7 წელი წინამძღვრის გარეშე დარჩა. მალე ევდოკის ღვთისაგან ეუწყა, რომ რამდენიმე ხანში გარდაიცვლებოდა. მისი ვაჟი კი მღვდელმთავარი გახდებოდა. მამა ევტროპის ახალი სახელიც გაუცხადა, ლევკიოსი, რაც ნიშნავს სული ღვთისა სუფევდეს მას ზედა. მალე მას მღვდლად დაასხეს ხელი, შემდეგ კი ერმის მონასტრის წინამძღვრად დაადგინეს. მას ღვთისაგან სასაულთმოქმედებისა და ბოროცულთა დასხმის ნიჭი მიემატა. ალექსანდრიელი ეპისკოპოსის ფილიპეს მოწამეობრივი აღსასრულის შემდეგ მის ნაცვლად ლევგიოსი აირჩიეს. იგი მრავალ კერპთაყვანის ბრძანებას ანათლებდა ეშმარიტის სარწმუნოებით და მოაქცევდა, რისთვისაც გაბოროტებულმა ეპარქმა მისი მოკვლა გადაწყვიტა. წმინდა მღვდელმთავარმა თავისი ტახტი ღირსეულს დაუთმო, თან გაიყოლა დიაკვნები, ეფსები, დიონისი, ხუთი მოწაფე და იტალიისაკენ მიმავალ ხომალდზე ავიდა. მალე მათ შეუერთდნენ მღვდლები ლეონი და საბინი. წმინდა ლევკიოსმა გზად მოაქცია ტრიბუნი 67 მხედართან ერთად. ქალაქ ვრონტისიოპოლში ჩასულმა მღვდელმთავარმა განაგრძო ღვთის სიტყვის ქადაგება და მრავალი ადამიანი შეხმეთა ქრისტეს ეკლესიას. როცა ქალაქის თავმა შეიტყო ტრიბუნის გაქრისტიანების ამბავი, ლევკიოსი თავისთან დაიბარა და უთხრა, რომ მაშინ ირწმუნებდა მის ღმერთს, თუ გვალვით შეწუხებულ ქალაქს რიმას მოუვლინდა. წმინდანმა შეკრიბა სამღვდელო კრებული ქრისტიანები და მათთან ერთად მხურვალედ შესთხოვა უფალს ტრიბუნის სურვილის ასრულება. მალე ცაზე საავდრო ღრუბლები გამოჩნდა და გაწმინდა. ამ სასწაულის მხილველმა ანტიოქოსმა და ვრონტისიოპოლის მთელმა მოსახლეობამ ნათელი იყო. იმ დღეს 27,000 ადამიანი მოინათლა. ამ მოვლენის აღსანიშნავად ღვთისმშობლის სახელობის ტაძარი ააგეს. მალე წმინდა მღვდელმთავარი დასნეულდა და უფლისაგან ეუწყა, რომ მისი ამ ქვეყნიდან გასვლის ჟამი დადგა. მან უხმო თავის მოწაფე ანტიოქოს და სთხოვა, იქ დაესაფლავებინათ, სადაც ალექსანდრეიდან მოსული ხომალდი მოადგანა პირს. ანტიოქოსმა შეუსრულა ხომალდი მოძღვარს და მის საფლავზე წმინდა ლევგიოსის სახელობის ტაძარიც ააშენა. ნეტარი მამის უხრწნელ ნაწილებთან უამრავი სასწაული აღესრულებოდა. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ.